მე ვარ ალექსანდრე თედიაშვილი. მე დღეს ჩაგიტარებ მასტერკლას 3D მოდელირებაზე და 3D ბეჭვაზე. პირველი 3D მოდელისტვის ის არის, რომ უნდა მოიფიქროს, რას გააკეთებს. შემდეგ კი გააკეთოს მისი 3D მოდელი. მოდით დავიწყოთ. მაგალითად, მე დღეს ავირჩიე ფანქრების ჩასადები. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ 3D მოდელისტვისთვის ის არის, რომ ნივთი მხოლოდ 2D-ში არ წამოსახოს და მხოლოდ 3D-შიც არ წამოსახოს და გამოსახოს ორივეში. მაგალითად, ეს არის ხედის ზემოდან. და ეს კი 3D. იმის შემდეგ, რაც მოვიფიქრეთ პროექტი, ჩვენ უნდა იგი 3D მოდელად ვაქციოთ. უნდა ავირჩიოთ რაიმე პროგრამა. მაგალითად, მე მაქვს არჩეული Fusion 360. ვიღებთ. ხატავთ ნახას. ჩვენთვის მოსახერხებელ სიბტყეზე. აბჯერზე არის ჩვენთვის მოსახერხებელი სიბტყე ქვედა. ხაზავთ. ვირჩიოთ მასშტაბს. მაგალითად, იყოს 4 სანტიმეტრი 4 სანტიმეტრზე. შემდეგ ვამთავრებთ ნახას. ვატრიალებთ და ნახას ვაქცევთ ფიგურად. აი ეს იქნება ჩვენი დასადგმელი. 1 სანტიმეტრი სიმაღლეში. შემდეგ ვიღებთ და ჩვენ ფანქრების დასადგომზე ზედა ფენაზე ვახატავთ ახალ ნახას. სადაც იქნება გაკეთებული ჯვარედინები. იმის შემდეგ, რაც დავხაზეთ, ვიღებთ ზომელ საშუალებას და ზომავთ პროპორციებს. აქ შეგვეშალა და გაგვიზომა კუთხე. ჩვენ კი გვჭირდება აქედან აი აქამდე რა მანძილია. არის 5/1 სანტიმეტრის. ეგ იგივე არის რაც 5 მმ. შევხედოთ ახლა რამდენი იქნება. აი აქედან, აი აქამდე. აქამდე არის 6 მმ-ზე ცოტა მეტი. ძალიან კარგი. შემდეგ ახლოთ სიმაღლეს. სიმაღლე გვაქვს იგივე. ანუ გამოგვივიდა ზუსტად სწორი კვადრატი. ახლა ასე უნდა შევასწოროთ ყველა. შევამოწოთ რამდენი უჯრა გვაქვს. 1, 2, 3 და 4. 4 სიგრძეში 4 სიმაღლეში. ეს გამოდის სულ გვაქვს 16 უჯრა, ანუ 16 ფანქარი ჩაგვეტევა. ეხლა ზედმეტები მოვაჭრეთ. ახლა შევამოწმოთ და აღმოჩნდა, რომ ყველა უჯრა ტოლი არ არის. ამიტომაც ახლა უნდა გადავამასშტაბოთ. ან უბრალოდ შეგვიძლია ავიღოთ 1 ხაზით და დავაკოპიროთ. ეგ ვარიანტი უფრო სწრაფი იქნება.
ტოლია. ოც ნახვარი მხოლოდ აქ იყო, მაგრამ ჩვენ არ გვჭირდება. დუც დავითვალოთ 1, 2, 3, 4, 5, 6. მაგრამ ჩვენ არ გვჭირდება 24 უჯრიანი დაფა. მაგალითად, ჩვენ გვჭირდება მხოლოდ 16-იანი. ვიღებთ, ნიშნავთ, აი ასე, წავშლით. წავშლით და შემდეგ კიდე წავშლით. გამოგვივიდა 16 უჯრა არ გამოგვივიდა, მაგრამ გამოგვივიდა 4, 3. ეგ არის 12 უჯრა. ჩემი აზრით 12 უჯრა საკმაოდ გვეყოფა. თუ მოგინდება, შეგვიძლია მოვნიშნოთ და ესეც ცოტა ჩავწიოთ ქვემოთ. ან გავაკეთოთ ასე და მოვაჭრათ ჩვენ 5-17 ნაწილი. აი ასე. და უფრო პატარა გამოგვივიდა. აი საკმაოდ კარგი იქნება. აი აქ შეგვეშალა და ზედმეტი გავაკეთეთ. ერთი ხაზი გამოგვჭა. ვიღებთ, რადგან ჩვეულებრივი წარშით არ გამოდის, თრიმ თულით ვშლით. შემდეგ შეგვიძლია ცოტათი გავაკეთოთ ეს ხუთი. აი ასე. არ არის ლამაზი ჩვენებრივი ნაცრისფერი. ჩვენ კი შეგვიძლია დავტოვოთ, იმიტომ რომ დაბეჭდვაზე მნიშვნელობა არ იქნება. ჩავდებთ სხვა პლასმასის ფერს და დავბეჭდავთ რა ფერითაც გვინდა. მაგრამ მირჩევნია, რომ საყურებელსაც კარგი იყოს. შევდივართ modified appearance and arm. ჩვენ კაცი არის arm. აი გაჩდება, თუ ერთხელ არ გიხსნიათ машин გიწელი გაიხსნება, თუ ადრეს გიხსნიათ და არ დაგიხურავთ, აი ასე გაიქნება პატარა. შემდეგ აქ არის ძალიან ბევრი ფერი. მე აქ მაგ ამორჩეული ძალიან კარგი ფერები, მაგრამ მეც ალუმინი მაგ ლურჯი, მაგრამ არ მომწონს ძალიან მის ფერი და შემიძლია გადავიყვანო მწვანეზე, გადავთო მწვანეზე. ან წითელი იმეს თუ უნდა. ძალიან ბევრი შესაძლებლობებია. ხე არის, ეს ყველაფერია, რა ფერიც გინდა. აი, მოიტო, კეცოთ, გაჩვენებთ. ერთ რომელიმე პაპკას და სადაც გინდა შეინახოთ, ინახავთ. შემდეგ აწვევით export სახელი და ვირჩევთ STL ფორმატს. იმიტომ slicer-ი იღებს STL ფორმატს. რა არის ეს slicer-ი? Slicer-ი არის პროგრამა, რომელიც ჩვენ სამდე მოდელს დაშლის ფენებად. რადგან 3D პრინტერს არ შეუძლია ჯერ ერთ შენობა აშენოს, მერე შემდეგ ფენა აკეთებს. ჩვენ ექსპორტს ვაწვევით და ველოდებით სანამ ავა ბოლომდე. როცა ბოლომდე ავა, მივიღებთ აი ასეთ რეზულტატს. ეხლა ჩვენ რომ გავნაგზავნოთ, უნდა გადავიდეთ სხვა პროგრამაში და გავაკეთოთ G-კოდი. G-კოდი არის STL-ისგან მიღებული.
ლამაზი ფანგრების ჩასწები გამოგვივიდა. მე ერთხელ ცალე დაბეჭდა და გამოგვივიდა ცოტათი უშნო, რადგან ბოლომდე არ დაიბეჭდა. თქვენ შეგირეთ ასეთივე მოდელი გააკეთოთ, ოღონდ ბოლომდე არ დაბეჭდოთ. მიუერთოთ შინ ნათურები ჩასვათ და გაანათებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.